ერთ შორის სათამაშოებს მეგობრებო და წავიდა ბარბი. ბარბი მე მგონი ყველას უყვარს, ამიტომ პირველზე. ნუ ბიჭებს არა, მაგრამ ნუ კაი. ძაღლი, რომელიც რა გვიკბენს, ალბათ თითი უნდა ჩაუდო პირში, სავარაუდოდ, კაი მეოთხეზე იყოს. ეს არ ვიცი რა არის, რა უნდა ქნა? ასასვლელია იქ გზასავით არის რაღაცა, არ ვიცი რა არის. ამას თამაშის არსი არ ვიცი, მერვეზე იყოს. ეს ვიცი, უნდა დაწერო და მერე იშლება. ნუ უყვარდათ ჩემ ბავშვებს ცოტა პატარები რო იყვნენ. რაღაცა სავარაუდოდ პაზლია, მეხუთეზე იყოს. ლეგო, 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 საერთოდ ყველას უყვარს, ამიტომ სავარაუდოდ ეს უნდა დამეყენებინა პირველზე. პისტოლეტი მეექვსეზე, ესეც ყველას უყვარდა. ცხენი, პონი, რაღაცა ეგეთი პონი, მაგრამ სათამაშო პონი რო აჯდები და ალბათ გატარებს. სავარაუდოდ ბატარეიკებზე იქნება. ეს რა არის ეს? რა არის? ვაი, მე დამავიწყდა. Sony Vegas-ის პონჩი რაღაცა ეგეთი? მე რა ქვია დამავიწყდა Sony Vegas-ი არა კაცო, რა ქვია? ვაიმე დამავიწყდა მის მოკლედ მითხარით მეცხრეზე რაც არის. და მეათეზე იქნება ბარბი, რომელსაც თმები უნდა გაუკეთო, კოსმეტიკა და ასე შემდეგ. მეათე ადგილის გარდა სხვა ადგილი აღარ დამრჩა, ამიტომ მეათეზე. კარგი იყო, მომეწონა ძალიან 500 ლაიკი და შემდეგი ნაწილი იქნება აუცილებლად დროებით.